ხვალ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია კვართისა საუფლოისა და სვეტისა ღვთისმყინვალისა და მირონმდინარისას იგივე სვეტიცხოვლობის დღესასწაულს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია აღევლინება. Დღეს კი საღამოს ლოცვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორე მაღავლინა. სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგიაზე დასწრების მსურველმრევლს სპეციალურად ამ დღისთვის გამოყოფილი ავტობუსები მოემსახურებათ, რომლებიც მცხეთის მიმართულებით დილის 8 საათისთვის საპატრიარქოს მიმდებარე ტერიტორიიდან გავლენ. Სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის მნიშვნელობა უდიდესია თავისი ისტორიითა და იმ სიწმინდეებით, რომელსაც ტაძარი ფლობს. უფლის ჯვარცმის შემდგომ მისი კვართი მცხეთაში მცხოვრებმა ებრაელებმა, ელიოსმა და ლონგოზმა საქართველოში ჩამოაბრძანეს. ელიოზის დამ სიდონიამ კვართი გულში ჩაიკრა და ისე ძლიერ განიცადა ყოველივე, რომ გარდაიცვალა. Იგი სიწმინდესთან ერთად დაკრძალეს. სიდონიას საფლავზე კვიპაროსის ხეა მოვიდა. მეოთხე საუკუნეში წმინდა მეფის მირიანის და დედოფალ ნანას მეფობის შამს კვიპაროსის ადგილზე ტაძრის მშენებლობა გადაწყვიტეს. კვიპაროსის ხისგან დამზადებული ერთ-ერთი სვეტი მშენებლებს არ დაემორჩილა. ჰაერში 12 წრთის სიმაღლეზე გაჩერდა და ნათლის სვეტი წარმოშვა. წმინდა მოციქულთა სწორნინოს ლოცვებით სვეტი თავის პირველ მდგომარეობას დაუბრუნდა და მხოლოდ ამ სასწაულის შემდგომ გახდა შესაძლებელი ტაძრის მშენებლობის დაწყება. ამ ადგილას ხის პატარა ზომის ეკლესია აიგო. მეხუთე საუკუნის ბოლოს წმინდა ვახტანგ დიდმა გორგასალმა მის ადგილას უფრო დიდი ზომის სამნავიანი ბაზილიკური ტიპის ეკლესიის მშენებლობა დაიწყო, ხოლო უკვე გორგასლისეული სვეტიცხოვლის აღდგენა მშენებლობას ხელი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა წმინდა მელქისედეკ პირველმა მოჰკიდა. Миси ბრძანებით მე-11 საუკუნის დასაწყისში ხუროთმოძღვარმა არსუკისძემ ძველი ბაზილიკის ნაგებობა ჯვარ-გუმბათოვან ტაძრად გადააკეთა. Სწორედ არსუკიძის ეს გენიალური ქმნილებაა ჩვენამდე მოღწეული. Საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ამ დღეს ასევე წმინდა მოციქულთა სწორის, მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას, წმინდა სიდონიასა და აბიათარის ხსენებასაც აღნიშნავს. Ეს არის უსინათლოთვის გაკეთებული რელიეფური რუკა, რომელთაც უსინათლო ხელის მოსმით აი ესე გრძნობს სად რა არის. აი დაუშვათ ახლა. აი ეს მე ვგრძნობ, რომ აი ეს არის მთა, ალბათ კავკასიონი, ჩრდილოეთ მხარეს არის საქართველოსთვის. აი აქ დაბლობი ალბათ. აი აქ ზღვა. აი აქაც მთა. ალბათ თრიალეთის ქედი, ალბათ. აი აქ ალბათ დედაქალაქი, აი აწერია. Ფრიდან ლობჟანიძე საქართველოს აღქმა უკვე რუკის საშუალებითაც შეეძლება. უსინათლოებისთვის ბრაილის შრიფტით საქართველოს რუკა პირველად დაიბეჭდა. პოლონეთის საელჩოსა და პოლონური არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ განხორციელდა. უსინათლოებისთვის საელჩოსა ჩუქარი ეგრეთ წოდებული თეთრი ჯოხიც, რომელიც მსგავსი პრობლემების მქონე ადამიანებს გადაეცემათ. საქართველოში პოლონეთიდან უკვე ჩამოყვანილები არიან ინსტრუქტორებიც, რომლებიც უსინათლოებს როგორც თვითონ განმარტავენ დამოუკიდებლად ცხოვრებას, ანუ თეთრი ჯოხის გამოყენებას ასწავლიან. Ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ ყველა ეს ნაბიჯი დაგვეხმაროს ჩვენ, უკეთ გავიგოთ ის პრობლემები, რაც ამ მოქალაქეებს აქვთ და გავერთიანდეთ ამ პრობლემების მოგვარებისთვის. არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის პირველ რიგში, ჩვენი საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ საზოგადოება ფასდება იმით, რამდენად უკეთ აცნობიერებს და პასუხობს იმ ადამიანების პრობლემას, ვისაც გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემები აქვს ან სხვა პრობლემები, ვისაც რომ აქტიურად იცხოვროს ჩვენ საზოგადოებაში. Мне очень приятно, что ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ მონაწილეობ ასეთ პროექტში. მე ვიცი, რომ საქართველოში უსინათლო ადამიანები არ იყენებდნენ თეთრ ჯოხს, არადა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თეთრი ჯოხის საშუალებით ადამიანი ხდება დამოუკიდებელი. ჩვენ დავამზადეთ და გადავეცით მას რუკები, ჯოხები და მოხარული ვართ, რომ მათ შეეძლებათ გაცილებით უფრო თავისუფლად გადაადგილება და დამოუკიდებლად ცხოვრება. ამ პროექტის დახმარებით უსინათლოებს შეეძლებათ ბრაილის შრიფტით დაბეჭდილ რუკაზე საქართველოს ნებისმიერი სასურველი კუთხე ამოირჩიონ და თეთრი ჯოხის საშუალებით იმოგზაურონ. როგორც ამბობენ, ეს ჯოხი მათ მთელ მსოფლიოსაც მოატარებთ. ქართველი მეცნიერები ნატოს პროგრამას მეცნიერება მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის გაეცნენ.
Брюсселიდან პროგრამის ხელმძღვანელები პროექტის შესახებ ვიდეო ჩართვის საშუალებით თავად საუბრობდნენ. ვიდეო კონფერენციის მიზანია ეგრეთ წოდებული ნატოს პარტნიორი ქვეყნების ხელშეწყობა პრიორიტეტულ სფეროებში და მათი პროგრამაში ჩართვა. ასევე იგეგმება მშვიდობისა და უსაფრთხოების საკითხებში მეცნიერების მიერ შემოთავაზებული პროექტების დაფინანსება. НАТОს პროგრამა მეცნიერებამ მშვიდობისათვის უკვე 15 წელიწადზე მეტია საქართველოში ხორციელდება. Рандомные атеули, сами себе проекты да финансы на том сакартвелоши, да что они меди гоксом программы с ахале табзе, которые медицине бы шедзле бином, мой повод да финансы бан, а то сканда да финансы бином, матвис сасурул, вот сами себе проекты. Зале нужно было не арес, на то раз армокуит кесе, а сот кот ахал формачи, ра программы, рогур программы икне, бара приоритеты би икне, бада ам приоритеты би шем дыхрат, кунду чун шекуцли, мерец арвадгинот конкретули проектები. Პირადად მე მაგალითად ვმუშაობ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ბიოლოგიური კონტროლის საკითხები საქართველოში. ახალსასწავლო წელს საქართველოს ფარგლებს გარეთ არსებული საკვირაო სკოლები ახალი სახელმძღვანელოებით შეხვდებიან. წიგნები ქართულ ენასა და ლიტერატურაში, საქართველოს გეოგრაფიასა და საქართველოს ისტორიაში დაიბეჭდა. სახელმძღვანელოები მემორანდუმის ფარგლებში მომზადდა, რომელიც საკვირაო სკოლებს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და დიასპორის საკითხებში მინისტრის აპარატში შორის დაიდო. წიგნების ელექტრონული ვერსიები სამინისტროების ვებგვერდზე განთავსდება. არასოდეს საქართველოს ისტორიაში ჩვენი საკვირაო სკოლები არ იყო ნაწილი ჩვენი ერთიანი ეროვნული სასწავლო გეგმის და ჩვენი ერთიანი განათლების სივრცის. დღეს ჩვენ თამამად შეგვიძლია თქვა, რომ ყველა საკვირაო სკოლა, რომელიც არსებობს სოფლიოში და არსებობს ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი ბავშვი დადის ამ საკვირაო სკოლაში, ეს ყველა საკვირაო სკოლა არის მოქცეული ერთი კოლგის ქვეშ, რომელსაც ჰქვია ერთიანი ეროვნული სასწავლო გეგმა. ფაქტიურად ამ ნაბიჯით ჩვენ ახალ ეტაპს ვიწყებთ საკვირაო სკოლებთან ურთიერთობაში. ამ ნაბიჯით საკვირაო სკოლები ხდებიან ერთიანი საქართველოს საგანმანათლებლო სისტემის ნაწილი, რითაც ერთის მხრივ გაიზრდება მათი საგანმანათლებლო დონე და მეორეს მხრივ მოიმატებს მშობლებში мотиваცია მიიყვანოს მოზარდი ესეთ სკოლებში, რითაც ირიბად ჩვენ ვეხმარებით ამ სკოლებს ასევე ფინანსურად და ასევე ყოველმხრივ გაძლიერებაში. სოფლიო კვების საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ამ დღეს სამედიცინო უნივერსიტეტიც გამოეხმაურა სტუდენტური თვითმმართველობის ორგანიზებით კონფერენცია თემაზე ჯანსაღი კვება და ჯანმრთელობა მოეწყო, რომელშიც ჯანმრთელობის სამინისტროს სურსათის უვნებლობის, სანიტარიის, ჰიგიენისა და სამედიცინო ეკოლოგიის კვლევითი ინსტიტუტის წარმომადგენლები და სტუდენტები იღებდნენ მონაწილეობას. პროექტის ფარგლებში ეკოლოგიურად სუფთა ქართული პროდუქციის გამოფენაც გაიმართა. და დაავადებების სტრუქტურა საერთოდ თავსოფლიოში ნაკლებია, უკვე არაგადამდები დაავადებების შეხედრითი წილი გაიზარდა, შემცირდა გადამდები დაავადებების და სწორედ ამ არაგადამდები დაავადებების გარკვეულ დიდ ნაწილს განაპირობებს არაჯანსაღი კვება. სწორედ აი ამ საკითხებისადმი დაინტერესება და ის, რომ ამით დღეს ინტერესდებიან მომავალი ექიმები და ახალგაზრდა ექიმები, ეს ძალზე წარადგება ჩვენს ქვეყანას. ისე როგორც დანარჩენი მსოფლიო, ჩვენც გვინდა რომ საქართველოს შეუერთდეს კვების საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს. ღონისძება მიზნად ისახავს სხვადასხვა სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციების ხედვას და გეგმებს კვების საკითხების და მათი პრობლემების გადაჭრის მოგვარების კუთხით. აქ არის დღეს მოხსენებას წარმოადგენენ ყველა ის ორგანიზაცია, რომლებიც კვების უსაფრთხოებასთან და ჯანსაღ კვებასთან დაკავშირებით მუშაობენ. ჯეტ კლასი საქართველო სამხატვრო აკადემიაში გერმანელ და ქართველ სტუდენტთა ერთობლივი გამოფენა გაიხსნა. პროექტი, რომელზეც ახალგაზრდა ხელოვანები 7 დღის განმავლობაში მუშაობდნენ, პრაქტიკული სავარჯიშოებისა და ინსტალაციებისგან შედგება. ჯეტ კლასის ჩამოყალიბების იდეა მიუნხენის სამხატვრო აკადემიის პროფესორს მაგდალენა ჯეტელოვას ეკუთვნის. ორგანიზატორების განცხადებით, პროექტი გერმანელ სტუდენტებსა და სხვა ქვეყნების ხელოვანებს შორის კულტურული თანამშრომლობის დამყარებას ისახავს მიზნად. ჯეტ კლასი პირველად 2004 წელს ჩატარდა. მას შემდეგ პროექტის ფარგლებში გამოფენები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებსა და ქალაქებში პერიოდულად იმართება. ძალიან მომეწონა თვითონ ეს პროექტი, იმის გამო რომ სრულიად 4 სტუდენტები ჩვენთვის ჩამოვიდნენ და ისე რომ არც ვიცნობდით, გავაკეთეთ მასთან ერთად ეს პროექტი.
და ეს პროექტი გახდა ჩვენი გაცნობის და ჩვენი ერთად მუშაობის ეს პროექტი ქართულ სტუდენტთან ერთად განვახორციელე, რომელმაც არ იცოდა ჩემი მშობლიური ენა. ძალიან საინტერესო იყო სწორედ ეს მომენტი. მიუხედავად იმისა, რომ ენობრივი ბარიერი გვქონდა, მაინც შევძელით საერთო პროექტის გაკეთება. მე ძალიან მომეწონა საქართველოში მუშაობა და იმედი მაქვს ხშირად ვესტუმრები თქვენს ქვეყანას.